უკვე წლები ამერიკაში უამრავი ფული და დრო იხარჯება სერიალების გადაღებაზე. სწორედ ამიტომ დავინტერესდით, თუ როგორია ყველაზე ძვირადღირებული სერიალების რეიტინგი და რა ჯდება ერთი სერიის გადაღება. სიაში მეათე ადგილი ალიენისტმა მოიპოვა, რომელიც 19 საუკუნის ნიუ-იორკზე და ამ პერიოდში მომხდარ მკვლელობებზეა გადაღებული. ინსაიდერის ინფორმაციით, მისი ერთი ეპიზოდის გადაღება $9 მილიონი დაჯდა. იდენტური ღირებულებისაა მეცხრე ადგილზე მყოფი Sense8, რომელიც Netflix-ის საკუთრებაა და განსაკუთრებული შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე მოგვითხრობს. მისი ერთი ეპიზოდის გადაღებას განსაკუთრებული თანხა, ასევე $9 მილიონი დაჯდა. 9 მილიონს მცირედ აღემატება სერიალ Marco Polo's ერთი სერიის ბიუჯეტი, რომელმაც ჩვენს რეიტინგში მერვე ადგილი დაიკავა. სერიალი ასევე Netflix-ს ეკუთვნის და ერთი სეზონის ღირებულება $90 მილიონს ცდება. მე-7 ადგილი ისტორიულმა სერიალმა მისაკუთრა, სახელწოდებით Romi, რომელიც HBO-ს პროდუქტია და მასშტაბური ბრძოლების თითო სერიაში კომპანია $10 მილიონს იხდიდა. ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ სწორედ მისი ღირებულება გახდა პროექტის დახურვის მიზეზი. შემდეგი სერიალი დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა თქვენგან ძალიან უყვარს, Friends-ი, ანუ მეგობრები, დღემდე ყველაზე პოპულარულ სიტკომად ითვლება, რომელიც სხვათა შორის არც რიცხვების და ფულის ნაკლებობას განიცდის. მის ბოლო სეზონში 6 წამყვანი მსახიობიდან 6-ვე სანაზღაურება თითო სერიაში $1 მილიონი იყო. ეს თანხა არც ახლა ურიგო, თუმცა იმ პერიოდისთვის ნამდვილად ასტრონომიულ ანაზღაურებად ითვლებოდა. და აი მეოდით ტოპ 5 სერიალთან. Digital Spice ინფორმაციით, მე-5 ადგილზე მყოფი The Get Down-ის ერთი სერიის გადაღება $11 მილიონი ღირდა. ალბათ არ გაგიკვირდება, თუ გეტყვით, რომ Netflix-მა პირველივე სეზონის შემდეგ პროექტი დახურა. მე-4 ადგილზე Steven Spielberg-ის და HBO-ს პროექტი Band of Brothers-ი მოხვდა. მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ისტორია, რომლის გადაღებაც $12.5 მილიონი დაჯდა. ეს ყველაფერი კოსტუმებმა, ლოკაციამ და ცნობილი მსახიობების ვრცელმა სპექტრმა გამოიწვია. მე-3 ადგილი სასწრაფო დახმარება, NBC-ის პროექტი, რომელიც ბევრად ძვირი დაჯდა, ვიდრე ამერიკაში თუნდაც ყველაზე ძვირადღირებულ სასწრაფო მანქანაში მოხვედრაა. მისი ერთი სერიის საფასური Warner Brothers-ს $13 მილიონი დაუჯდა. მეორე ადგილი The Crown, ასევე Netflix-ის სერიალი, რომელიც მსახიობების რაოდენობით და პროდუქციის ხარისხით გამოირჩეოდა, ამიტომ მისი ერთი სერიის საფასურიც ასევე $13 მილიონი იყო. ალბათ გაგიკვირდათ, რომ აქამდე არ მიხსენებია სამეფო კარის თამაშები, მაგრამ ვის უნდა ეკუთვნოდეს პირველი ადგილი თუ არა მას? $15 მილიონი, ეს არის ბოლო სეზონის ერთი სერიის საფასური, თუმცა თუ გავითვალისწინებთ მისი მაყურებლის რაოდენობას HBO-ს მიერ მიღებულ კონტრაქტებს და ცნობადობას მსოფლიო მასშტაბით, ალბათ ეჭვითვალით არავინ შეხედავს ამ რიცხვს და დარწმუნდება, რომ ნამდვილად ღირდა 21 საუკუნის ალბათ ერთ-ერთ საუკეთესო ნამუშევარზე ამხელა თანხის დახარჯვა.